ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს სალექციო კურსს და ვფიქრობ დრო არი გავმარტოთ ჩვენი სალექციო კურსის სათაური კონცეპტუალური პერსონაჟების შინაარსი. Ну, ეს კონცეპტუალური პერსონაჟების ცნება მე ავიღე ფელიქს გვატარისა და ჟილ დელიოზის გახმაურებული წიგნიდან, რა არის ფილოსოფია, რომელიც შეიქმნა 20 საუკუნის მეორე ნახევარში. Ну, ჟილ დელიოზი არის ფრანგი ფილოსოფოსი, ხოლო ფელიქს გვატარი არის ფსიქიატრი და ფსიქოლოგი. ამ წყვილმა 20 საუკუნის მეორე ნახევარში შექმნეს არაერთი საინტერესო ნაშრომი. Да, ვფიქრობ, სწორედ კონცეპტუალური პერსონაჟის ცნება ძალიან ზუსტად აღწერს აზროვნების იმ წეს, რომელსაც ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ. Ну, ჩვენ უკვე ვთქვით, ჩვენ უკვე ვისაუბრეთ გერმანულ კლასიკაზე, გერმანულ კლასიკურ იდეალიზმზე და აღნიშნეთ, რომ გერმანულ კლასიკურ იდეალიზმის მთავარი მიზანი იყო სამყაროს რაციონალური გააზრება. ჰეგელის, კანტის, ფიხტეს, შელინგისა და ჰეგელის მთავარი პრინციპს წარმოადგენს ის, რომ სამყაროს საფუძველს წარმოადგენს ღმერთი, რომელიც არის ჭეშმარიტება, რომელიც არის ლოგოსი, და ეს ლოგოსი აღწერს სამყაროს. ამ ლოგოსით შესაძლებელია ადამიანმა აღწეროს სამყარო. ლოგოსი არის უმაღლესი ჭეშმარიტება, ის არის ზოგადობა, ეს არის ცნება და ცნება წარმოადგენს ზოგადობას. ეს არის არსებითი, რაც შეიძლება დაინახოთ საგანში. ცნება არის ზავის თავად ზოგადისა და განსაკუთრებულობის ერთიანობა. და ის რომ მიღმა რჩება კონკრეტული საკუთრივ ინდივიდუალური განცდაუნებები, ეს არ წარმოადგენს პრობლემას, რადგან მეცნიერებას ფაქტობრივად ერთეული კონკრეტული ინდივიდუალობა არ აინტერესებს, არც უნდა აინტერესებდეს. ის რჩება სისტემის მიღვა და, ნუ, ცოდნა საერთოდ არის სისტემურობა, ეს არის სისტემა, ჭეშმარიტება არის სისტემა და ეს არის კანტის განმარტებით სისტემა არის ერთი იდეას დაქვემდებარული სამყაროს მრავალფეროვნება. Ну, მე-19 საუკუნეში რიგმა მოაზროვნეებმა ჩათვალეს, რომ მეცნიერება აღწერს სამყაროს, ყველაფერს აღწერს. ეს არის სამყაროს ენციკლოპედია, მაგრამ ის ვერ აღწერს კონკრეტულ ადამიანს. ადამიანი საერთოდ რჩება სისტემის მიღმა. მაგრამ რა პრობლემა შემეცნებასთან დაკავშირებით, აზროვნებასთან დაკავშირებით ადამიანის ერთზოვნებების, ინდივიდუალობის არაღწერა მეცნიერების მხრიდან? საქმე იმაშია, რომ კონკრეტული ადამიანთან დაკავშირებული არის გარკვეული ხდომილებები, გარკვეული პრობლემები, რომელსაც მოაქვს გარკვეული სამყარო, და ეს სამყარო არის მნიშვნელოვანი საზრონო სივრცე. ეს არის ისეთი შესაძლებლობები, რომელსაც არ იცნობს მეცნიერება, რომელიც არ ეტევა ზოგადობაში. ანუ ინდივიდუალობა შეიძლება მოიტანოს პრობლემები, რომელზედაც მეცნიერება უბრალოდ ვერ ფიქრობს, და შესაბამისად ეს არის ახალი აზროვნების წესის შემოტანა. კონკრეტულ ადამიანს მოაქვს აზროვნების აქტი, მაგრამ ეს აქტი აღარ არის დაკავშირებული ცნებასთან, რომელიც არის ზოგადი.
ეს არის აზროვნების აქტი, ეს არის ხდომილება, რომელიც დაკავშირებული არის არსებულ ან შესაძლო სამყაროს პრობლემებთან. ეს სამყარო კი, ამ სამყაროს კი მოაქვს სხვა აზროვნების წესი, ამ სამყაროს მოაქვს სხვა საზრონო სივრცე, და როგორც ფელიზუატარი და ჟილ დელეზი დაარქმევენ ამას, ეს არის იმანენტურობის ველი, რომელშიც შესაძლებელია ახალი კონცეფტები გარჩდეს და შესაბამისად ახალი კონცეპტუალური პერსონაჟი. რაც შეეხება კონცეპტუალ პერსონაჟებს, მნიშვნელოვანია, რომ ის ყოველი სუბიექტი, ნებისმიერი სუბიექტი შეიძლება იყოს წარმომადგენელი ამა თუ იმ პრობლემისა, ამა თუ იმ სააზროვნო სივრცესი. ანუ არსებობს იდეა, შეიძლება არსებობდეს იდეა, მაგრამ ამ იდეის მატარებელი, ამ იდეის წარმომადგენელი ლის ფიგურა შეიძლება იყოს კონცეპტუალური პერსონაჟი, ერთია ვთქვათ თეორია, მეორე არის ვინ წარმოადგენს ამ თეორიას, ან როგორ ხდება ამ თეორიის ასე ვთქვათ, როგორ ხდება ეს თეორია სიცოცხლის უნარიანი. მაგალითად, ერთი არის, როდესაც სოკრატე ამტკიცებს იდეათა სამყაროს არსებობას, მეორეა მისი საქციელი, მისი ფიგურა, რომელიც ამ სივრცეში გადადგავს ნაბიჯს, ანუ იმითი, როდესაც ის, თქვათ, მას მიუჯიან სიკვდილს და ის ამ სიკვდილს ხვდება, და როგორც ხვდება და როგორც გადადგავს ნაბიჯს ამ სიკვდილის მიმართულებით, ის მისი თეორია ხდება სრულიად განსაკუთრებული. მეორე არის სააზროვნო სივრცე, რომელიც შეიძლება მოიტანოს მაგალითად ნებისმიერმა ინდივიდუალობამ, ნებისმიერმა შემოქმედმა, თქვათ, არანაირი ზოგადობა ვერ ფარავს და ვერ ხსნის ინდივიდუალობას ან შემოქმედებას. ну მაგალითად ჩვენ შეგვიძლია მოვიყვანოთ თქვათ გალაქტიონი, რომელმაც შეიძლება დაწეროს ლექსი, თქვათ, თოვლიფი ფქვი და აპრილი ან ვარდისფერი თოვლი, და ამას მოაქვს სამყარო, რომელსაც არ ექვემდებარება გარკვეულ ზოგადობას. ну იმის საჩვენებლად, რომ თქვათ არსებობს სხვადასხვა აზროვნების წესი, სხვადასხვა აზროვნების წესი საფუძვლად უდგადებს თქვათ სხვადასხვა ეპოქას, და აი რასაც ჩვენ ხედავთ, ეს არის სხვადასხვა ეპოქების, სხვადასხვა ეპოქების არქიტექტურა, ეს არის სრულიად სხვადასხვა ხედვა და სხვადასხვა აზროვნების წესი, რომელიც არის სხვადასხვა სამყაროს გამოხატულება, რომელშიც შეიძლება წარმოიშვას სრულიად განსხვავებული პერსონაჟები. უფრო სწორედ კი შესაძლებელია, რომ ამ სამყაროს საფუძვლებს წარმოადგენენ პერსონაჟები, რომლებიც ქმნიან ეპოქას და ეპოქის წარმომადგენლები, ხშირ შემთხვევაში ეს აზროვნების წესები ერთმანეთს სრულიად არ ემთხვევა, მათ შეიძლება არც ესმოდეთ ერთმანეთი, მაგალითად ანტიკურ ესთეტიკას არ ესმის, არ შეიძლება ესმოდეს ქრისტიანული ესთეტიკა, რადგან ანტიკურობას აინტერესებს ესთეტიკა როგორც ასეთი, და მას არ შეიძლება ესმოდეს ესთეტიკურობა, რომელსაც თან ახლავს ამბავი. ანუ ამბავით, ასე ვთქვათ, გაცოცხლებული, ანუ ხედვა, რომელიც ხდება ამბავის ფონზე. ასევე ბუნებრივია, ქრისტიანობას შეიძლება არ ესმოდეს ის პერსონაჟი და ის ესთეტიკა, ის სამყაროს აზროვნების წესი,
რომელიც შეიძლება იყოს ანტიკურობაში, რადგან ქრისტიანობას არ ესმის როგორ შეიძლება უყურო უბრალოდ საგანს იმის გარეშე, იმის გააზრების გარეშე, რომ და იმის შემდეგ, და იმ ამბის შემდეგ, რაც სამყაროში მოვიდა ღმერთი და მას შემდეგ, რაც ის ჯვარს ეცვა, მისი ესთეტიკა და აზროვნების წესი სწორედ ამაზე არის დაფუძნებული. მეორე მხრივ არსებობს ახალი დროის ესთეტიკა და ამასაც წარმოადგენენ სრულიად სხვადასხვა პერსონაჟები. ჩვენ აი სწორედ ეს მინდოდა მეჩვენებინა, რომ ჩვენ ვისაუბრებთ უკვე, ჩვენ ისაუბრებთ სხვადასხვა აზროვნების წესზე, რომ არსებობს სხვადასხვა აზროვნების წესი, და რომ მეცნიერული აზროვნების წესი არ არის არც ერთადერთი, არც ყოვლისმომცველი. ჩვენ ვისაუბრებთ სხვადასხვა პერსონაჟებზე, რომლებიც არიან სწორედ კონცეფტის, იდეის მატარებელი და შეშეთემოში ან წარმოადგენენ კონცეფტს, ან ქმნიან კონცეფტებს, და ვნახავთ, რომ არსებობს გარკვეულწილად სხვადასხვა პარალელური სამყაროები, რომელსაც შესაძლებელია ვერ მოიცავს ერთი სისტემა. ეს არ არის სამყარო, რომელიც დაქვემდებარებული შეიძლება იყოს ერთ იდეასთან, და ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, რომ სამყარო არ არის, აი, მე-19 საუკუნის ფილოსოფოსები, ნიცშე, კირკეგორი და შოპენჰაუერი ქმნიან სრულიად ახალ აზროვნების წეს, სადაც სისტემა, სადაც მეცნიერება უკვე არ არის ერთადერთი და ყოველთვის მომცველი ცოდნა.